მე ვარ ქეთათო და წარმოადგენ ირაკლი ჩარკვიანის რომანს მშვიდი ცურვა. ყველას, ვისაც გიყვართ ირაკლის შემოქმედება, ამ წიგნის წაკითხვისას გეძლევათ შანსი უკეთ გაიცნოთ ეს ადამიანი. ამ წიგნს დარწმუნებული ვარ, არაერთხელ წაიკითხავთ და თქვენი სამაგიდო წიგნი გახდება. უგულშემატკივრეთ და იცურეთ მშვიდად. ირაკლი ჩარკვიანი, მშვიდი ცურვა. მიეციხნა, თუ გინდა შენი წიგნი იყოს პირველზე.